ეს სოფელ ტოლოში სათემო სარესურსო ცენტრია, რომელიც ადგილობრივ ქალებს აერთიანებს. ცენტრის მთავარი მიზანი ქალების გააქტიურება. ახლა წევრები მსჯელობენ, როგორ შეიძლება ჩაერთვნენ ადგილობრივები თვითმართველობის საქმიანობაში და მონაწილეობა მიიღონ სოფლის პრობლემების გადაწყვეტაში. მონაწილეობას მიიღებთ კრების დასახლების საერთო კრების ჩატარებაზე, სოფლის პრობლემების განხილვაზე, ასევე ამომრჩეველთა რაოდენობის სიების მოგროვებაში და მოსახლეობის პრობლემის, ასე ვთქვათ, გადაჭრაში და მოგვარებაში. ორგანიზაციამ პირველი პროექტი 2014 წელს განახორციელა. ქალები როგორც აქტორები ცვლილებებისა და გაძლიერებისათვის, ასე ერქვა პროექტს, რომლის ფარგლებში სათემო ცენტრის წევრები ცდილობდნენ ადგილობრივი ქალების სოფლის ცხოვრებაში ჩაერთოთ და ამისთვის მათ სხვადასხვა თემაზე ტრენინგებს უტარებდნენ. პროექტის სახელწოდება პირდაპირ ითვალისწინებდა ქალები აქტიურად, ქალები როგორც აქტორები ცვლილებებისა და განვითარებისათვის. ეს აი პირდაპირ ამის მიზანი იყო ქალების ცვლილებები, გააქტიურება, საზოგადო საქმეში ჩართულობა, აი თვითმართულობასთან ურთიერთობა. სოფელ ტოლოშის ერთ-ერთი აქტიური ქალი სახელმწიფო სამსახურებში ქალების როლზეც საუბრობს. როგორც აი თუთარისხოლმე რეგიონებში უფრო ქალები ჩაკეტილები ვართ. მოასეა და მე ვიყო პირველი პირობა, რომ ქალები ცოტა ცვლილებები მოხდარიყო და გამოსულიყვნენ თავიანთი ჩარჩოებიდან. დაბალანსებული რა თქმა უნდა არ არის. ჯერ არის ალბათ კიდე ქალების დამატება. უნდა დაემატონ რა თქმა უნდა. იმიტომ ყავს ძალიან ნიჭიერი და გონიერი ქალბატონები, რომლებსაც შეუძლიათ თუნდაც გაუძღონ ჩვენს სახელმწიფოს რატომაც არა. ტოლოში სათემო ცენტრის ბაზაზე ახალგაზრდა მოხალისეთა ჯგუფი შეიქმნა. ისინი სოფლის ახალგაზრდების გასააქტიურებლად სხვადასხვა აქტივობას ახორციელებენ. მათ შორისაა გაზეთ ტოლოშის მაცნეს გამოცემა. გაზეთის ფურცლებიდან ადგილობრივი ქალების ისტორიებს ყვებიან. პირველ რიგში ვაგროვებდით მოხუცებთან ინფორმაციებს, კიდევ სხვა ისეთ ინფორმაციებს, რომელიც სოფელს ეხებოდა, ვაგროვებდით და შემდეგ ეს ინფორმაცია გადადიოდა გაზეთში. გაზეთი როცა იბეჭდებოდა ახალგაზრდა მოხალისე ჯგუფი, მივიდიოდ უკვე სოფელში გაზეთის დასარიგებლად. ტოლოშის სათემო სარესურსო ცენტრი 2014 წელს შეიქმნა. მისი პარტნიორები ქალთა საინფორმაციო ცენტრი, ფონდი ტასო და ახალგაზრდა ეკონომისტთა ასოციაცია. ორგანიზაციაში სოფელ ტოლოშიდან 15 ქალია გაწევრიანებული. ეს ასპინძის მასშტაბით პირველი სათემო ცენტრია, რომელიც ქალებმა ქალებისათვის თანაც სოფელში დააარსეს.